Ქოთნისა და ბალკონზე მებოსტნეობაზე რომ ვლაპარაკობ, ზოგს ეცინება, ზოგი იმას ფიქრობს, რა უნდა მოვიყვანო ქოთნებში. მაგრამ თქვენ წარმოვიდგინეთ, საკმაოდ სერიოზულად შეგიძლიათ გაუმჯობესოთ თქვენი ოჯახის კვების სტრუქტურა, თუ კი ყვავილების მაგივრად სასოფლო-სამეურნეო მცენარეებს მოიყვანთ ქოთნებში. ეხლა დავაკვირდეთ. ეს პომიდორი არის, რასაც რუსები ეძახიან და უკრაინელები ბალკონное чудо. ხედავთ, როგორ ასხია და რამდენი ყვავილი აქვს. ფოთლებზე მეტი ყვავილები აქვს იქით, აქეთ. ეს სულ ბალკონное чудоებია. დამწიფებულიც იყო, მაგრამ დამწიფებული უკვე წაიღეს. ეხლა ჯერჯერობით ესენი მაქვს, რომლებიც მალე დამწიფდება. აქეთ წიწაკებია. ეს. წიწაკებსაც ასხიათ უკვე. ესენი ძალიან მწარეები გახლავთ. ეხლა ამ ბალკონное чудоებს შეხედეთ. გვერდში აქვს პარტნიორი მცენარეები, ეს არის რეჰანი და კამა. კამაზე მეტად უფრო რეჰანია. რეჰანებს უფრო სწორად საშკულავებს, იმიტომ რომ ესენი მწვანე რეჰანის საშკულავია ქართულად. ამებს ხშირავ, ვინც აიღებს, ის გამოხშირავს და გამოიყენებს საკვებად. 1 ან 2 ცალი დარჩება და ის 1 და 2 ცალი პარტნიორობას გაუწევს პომიდორს. საშკულავი მასზე უფრო დიდიც გაიზრდება და აი ამ ესეთ 5 ლიტრიან ქოთანში თქვათ, რაც უნდა მოგცეს ერთმა მცენარემ, იმ მოსავალს მშვენივრად მოგცემს. და გარდა ამისა, პომიდორს დაიცავს ბუგრებისაგან. ბუგრები ფრთათეთრა, რაც საშკულავია პომიდორის გვერდზე და ნაწილობრივ აფრთხობს და დისკომფორტს უქმნის ფაროსანასაც. უფრო პატარა ქოთნებში მართალია ბალკონное чудос უწერია აღწერაში, რომ 2-3 ლიტრიან ქოთანშიც ხარობს, მაგრამ მე არ გირჩევთ 5 ლიტრიანში. ბევრად უკეთესია, ბევრად უფრო უკეთეს მოსავალს იძლევა და თქვენ წარმოიდგინეთ. ხანდახან ნაყოფები ფოთლებზე მეტი აქვს ხოლმე. აი ამას მაგალითად ეს სწორედ ესე გახლავთ. ხოლო რაც შეეხება რეჰანებს, 1-2 ცალი შეიძლება დავტოვოთ 5 ლიტრიან ქოთანში, რომ პარტნიორობა გაუწიოს ამ მცენარეს. ეს ტომატილოა. როგორ გითხრათ, ეხლა ტომატილოსათვის 5 ლიტრიანი ქოთანი ცოტა პატარა გამოდგა, იმიტომ რომ აი 10 ლიტრიან 15 ლიტრიანებში შეხედეთ, ბევრად უკეთესად ხარობს და ბევრად უფრო მეტი სასხია, ვიდრე ამას 4 ცალი ასხია სულ. ისიც ჯერ პატარები, ეს თითქმის შეიძლება ითქვას, რომ გაუსია სანაყოფე პარკი. აი აქ პომიდორთან შეხედეთ, რამდენი საშკულავია. ესენი ვიმეორებ ამ პომიდორის დაცვა გახლავთ და პარტნიორი. საკმაოდ გემრიელი პარტნიორი შეიძლება ითქვას. ეხლა ასეთი რამ. დაცვის გარდა საშკულავი ბევრად აუმჯობესებს თვითონ პომიდორის გემოსაც. ეხლა ბალკონное чудо სავალდებულო სულაც არ არის, არის დეტერმინანტული პომიდორები, რომლებიც 35-დან 45 სანტიმეტრამდე იზრდება. აი ყველა ესეთი პომიდორი თავისუფლად შეგიძლიათ გაზარდოთ 5 ლიტრიან ქოთანში. 15 ლიტრიანში შეიძლება გაიზარდოს ისეთი, რომელიც იზრდება მაქსიმუმ 1 მეტრი, ნახევრად დეტერმინანტული ჯიშები და სახეობები. ინდეტერმინანტულებს, რომლებიც 2 მეტრი და მეტი იზრდება, ნამდვილად არ გირჩევთ ქოთანში გაზდას. ბალკონное чудо, თქვათ, დიდი გადასარევი გემოსი არ არის, მაგრამ პომიდორის გემო ნამდვილად აქვს. ბაზარში ნაყიდს აჯობებს თუ ორგანულ
ასე ვთქვათ, სუბსტრატზე მოიყვანთ და საკმაოდ ნაყოფიერი ნიადაგი იქნება. მაგრამ მე მას, როგორ გითხრათ, ძალიან გემრიელ პომიდორად არ ვთვლი. გემოვნებაზე ცოტა ხნის მერე ჩავწერ კიდევ ცალკე ვიდეოს. ეხლა რა შეიძლება მოვიყვანოთ უფრო პატარა ქოთნებში. აი პატარა ქოთნებში შეიძლება მოვიყვანოთ ბაზილიკი ან ნიახური. ესენი საკმაოდ კარგად მოდის ქინძი რამდენიმე მცენარე. ბაზილიკი 2-3 ლიტრიან ქოთანში 1-ზე მეტი არ ჩარგოთ. მე აქ მაქვს აიღურეთ აქ დასაწყისზე მაქვს ბევრი, მაგრამ ამათ მე ვხშირავ და ბოლოს დარჩება აქ 1 ან 2 მცენარე. ნუ ეს 3 ლიტრიანი აქ შეიძლება 2 დავტოვო. აქ მაგალითად 3 ცალი მცენარია, აქედან ერთ-ერთს ალბათ მოვთხრი, იმიტომ რომ უკვე გაუხერს და ასევე ქონდარი შვენივრად ხარობს აი ესეთი ზომის ქუთანში. ეხლა ესენი ჯერ პატარები არიან, დიდები რა თქმა უნდა ქონდა, მაგრამ წაიღეს უკვე. ეხლა პატარები ახლები იზრდება. ეს ცოტა გამოუმარგვლოთ. არა სჭირდება ეს პატარა ბაზილიკები და კამები. კამას როგორც წესი ამ ზრდის პროცესში მთლიანად ვთხრი და მოვიხმარ. ნუ შესაბამისად კიდევაც აღარ ამჭირდება ბაზარში. და ბაზილიკებიდან დავტოვებ თითო ცალს ალბათ თითოში ერთი უკვე კარგად გაიხარებს და ნუ ვთქვათ მაგალითად 4 სულიანი ოჯახისათვის 2 აი ესეთი ქოთანი 2 მცენარით სრულიად საკმარისია მთელი წლის განმავლობაში მისი გახარება შეიძლება. და სხვა შორის ბაზილიკი 2 ცალი ასეთი ქოთნიდან საყიდელი მერე აღარ გაგიხდებათ. ეხლა ასეთი რამ პომიდორი არ უნდა მოიყვანოთ ბალკონზე ან ფანჯრის რაფაზე, თუ მას დღის განმავლობაში 7 საათზე ნაკლები აქვს მზე. 6-7 საათი ეს აუცილებელია პომიდორისათვის. რაც შეეხება ბაზილიკს, ბაზილიკი თავისუფლად შეიძლება მოიყვანოთ ისეთ ბალკონზე, სადაც 3-4 საათის განმავლობაში პირდაპირ მზია. ეს უფრო ჩრდილი სამტანი კულტურაა და ვთქვათ, პომიდორთან შედარებით ნაკლებად მომთხოვნია მზის დამი. ასე რომ ეს აღმოსავლეთ და დასავლეთ ფანჯრებზე ან ბალკონებზე შეიძლება პომიდორი მხოლოდ და მხოლოდ სამხრეთზე. ასევე ტომატილოც არავითარ შემთხვევაში ტომატილო არ შეიძლება. რაც შეეხება კიტრს, კიტრი ქოთნებში არ ვარგა. ნუ პრაქტიკულად შეუძლებელია მისი კულტივაცია ასეთ ქოთნებში. მაგრამ არსებობს ერთი გამონაკლისი. ეს არის Space Master 80. Space Master-ი ეს არის ჯუჯა კიტრი, რომელიც 80-90 სანტიმეტრზე მეტი არ იზრდება. მე არ მაქვს ის სტატისილი თესლი მაქვს, მაგრამ არ დამითესია. პატარა საკმაოდ გემრიელ, შეიძლება ითქვას კიტრის პირობაზე ძალიან გემრიელ ნაყოფს ისხამს, მაგრამ მეორე წელს არ დამითესია და მხოლოდ აი იმ მაგჯიშის მოყვანა შეიძლება ვთქვათ 5 ლიტრიან ქოთანში ნამდვილად შეიძლება ითქვას, რომ კარგადაც ისხამს, მაგრამ ეხლა კიტრის საჭიროებას ოჯახს ვერ მოუხსნით. ეს სრულიად გამორიცხულია, იმდეს ეს პატარა მცენარე ვერავითარ შემთხვევაში ვერ მოისხამს. ეს პატარა მცენარეები, ეს 6 ცალი ღივი გახლავთ ყველაზე გემრიელი ყვავილი, თანამედროვე დროს ძალიან ლამაზი და მას ქვია ნასტურცია. ესენი უფრო დიდები ყავდა, მაგრამ ზოგი თავად მივირთვი, ზოგიც ასე ვთქვათ წაიღეს და ესენი ეხლა დავთესე და ეხლა ამოიყარეს.
ამ მცენარის ყველა ნაწილი იჭმევა აბსოლუტურად. ფესვი, ფოთოლი და ყვავილი. და ამითი გაფორმებული კიტრისა და პომიდორის სალათა არის ძალიან გემრიელი. გარდა ამისა, თავად ყვავილის გემრიელია. გარდა ამისა, ის ბაღში სხვა მცენარეების დაცვას ახორციელებს, რადგან თავად იზიდავს მავნემწერებს ის უფრო უყვართ და პომიდორიდან გადადიან, ვთქვათ, თუ არის ასეთი ბუგრები, ამ ნასტურციებზე და პომიდორს თავსანებებენ. ამას შესაწირი კულტურა ქვია, ასეთ მცენარეს, ვთქვათ, იგივე ოხრახურსაც ესე იყენებენ ხოლმე, როცა უნდათ რომ ბუგრებისაგან გაანთავისუფლონ რაიმე, მე ამ მიზნით სულაც არ ვიყენებ ამას, იმიტომ რომ აქ იმდენი ბაზილიკია ირგული, რომ ნებისმიერი ბუგრი, ანუ ფრთათეთ რა, ჯერ კარგად დაფიქრდება ამ ბაზილიკის სუნზე, რომ ღირს თუ არა დაფრინდეს ჩემს ბოსტანში. და გარდა ამისა, ბაზილიკის ნაწილს და პიტნის ნაწილს ყოველთვის ვიყენებ რეპელენტად, იმიტომ რომ მათ ასე ვთქვათ, ნაყენს ვაკეთებ, ცხელ-წყალს დავასხამ ერთი მუჭა ბაზილიკისა და პიტნის ნარევს, 2-3 კბილ გაჭყლეტილ ნიორთან ერთად და შემდეგ ვასხურებ ყველაფერს ბოსტანში. ცოტა უსიამოვნო სუნი კიდგება, მაგრამ სამაგიეროდ აქ მწვანე ხოჭუსაგან და ფაროსანასაგან იცავს. ყოველ შემთხვევაში ძალიან ეფექტურად არა, მაგრამ ბევრად უფრო ნაკლებია ეს მავნებლები, როდესაც აი ესეთ რეპელენტს ვიყენებ. ეხლა ცოტა ხანში წამომეწევიან ზაფრანებიც, აი ზაფრანა კიდევ უფრო უკეთესი რეპელენტი გახლავთ მაგ სამგლებისათვის. ეხლა თუ ბუგრებს თავისუფლად ყოფნის ბაზილიკი, ვთქვათ, იმისათვის რომ მწვანე ხოჭო და ფაროსანა დავაფრთხოთ, უკვე საჭიროა პიტნის, ნიორის და ზაფრანას მიხმარება. რა თქმა უნდა, მანამდე ბოვერია ბასიანას და მეტარიზიუმს ვიყენებ, მაგრამ ბოვერია და მეტარიზიუმი აქამდე სანამ ძალიან დაცხება არიან ეფექტურები, მაგრამ როდესაც ტემპერატურა გადააჭარბებს ღამე 25 გრადუსს და დღე 30-ზე ზევით მიდის, უკვე ბოვერია და მეტარიზიუმი ვეღარ ქაჩავენ, იმიტომ რომ ისინი ასეთ მაღალ ტემპერატურებზე უკვე ვეღარ მუშაობენ. შეიძლება რა თქმა უნდა საღამოთი მათი შეწამლა, მათი საშუალებით და ასეც ვაკეთებ, მაგრამ უკვე ის ეფექტი აღარ აქვთ, როგორც ადრე გაზაფხულზე. და მე უკვე ეს რეპელენტის გამოყენებას ვიწყებ, რომელიც შედგება, როგორც გითხარით, ესე იგი, ბაზილიკის, პიტნისა, ზაფრანისა და ნიორისაგან.